ახლა ჩვენ მივემგზავრებით ქალაქ რუსთავში, ვამზადებთ სიუჟეტს. არის ძალიან მაგარი ანსამბლი, საბავშვო ანსამბლი. მივდივართ გიგა ლორთიფანიძის სახელობის დრამატულ თეატრში, სადაც ეს ბავშვები მეც ადინეობენ და ყავთ მათ ძალიან ნიჭიერი პედაგოგი. დღეს არის ზეიმი, იწყება სწავლა, დადგა სექტემბერი, როგორც იცით და შეგახსენებთ, ეს არის გადაცემა ოქროს ტალანტები, რომელსაც მიზნად აქვს დასახული ჩვენი პატარების გაპიარება, რათა გავაცნოთ ფართო საზოგადოებას მათი ნიჭი და შესაძლებლობები. ძვირფასებო, როგორც მოგახსენეთ, ქალაქ რუსთავში ვიმყოფებით, ეს არის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის დრამატული თეატრი. ჩვენ აქ მოვედით, რათა დავესწროთ ღონისძიებას, რომელიც მიმდინარეობს აგერ აქ მეორე სართულზე. იზრდებიან აქ ჩვენი ულამაზესი პატარები, იღებენ მუსიკალურ განათლებას და ეს არის ანსამბლი აკორდი და თანსამს ხელმძღვანელობს შესანიშნავი პიროვნება, უნიჭიერესი მუსიკოსი დიანა გუგუაშვილი. წავიდეთ ერთად და ნახავთ ამ ღონისძიებას. მოგესალმებით, დღეს მოვედით, რათა გავაშვოთ ეს ღონისძიება ანსამბლ აკორდის, როგორც ვთქვით, თქვენ ახლები ბრძანდებით, ხო? ძალიან ასე. ბავშვი რამდენი წლის არის თქვენი? ბავშვი არის 5 წლის. 5 წლის? გოგო თუ ბიჭი? გოგონა. მე გაგიწევთ რეკომენდაციას, ეს არის ძალიან შესანიშნავი ანსამბლი, რუსთავში ერთ-ერთი გამორჩეული და რა ძალიან მრავალი თაობა ავიზარდა აქ, ჩვენც გვაქვს შეხება და იმედია რომ ძალიან კარგი, ჩვენც ეს გვინდა. წარმატებებს ვუსურვებთ დღეს პატარას და გაიხარეთ ყველას მათ გვერდით. დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობა. პატრიკ შემოვლებო, გაგაცნობთ შემდეგ რესპონდენტს, მაგერ ულამაზეს პატარასთან ერთად. დღეს მოვიდა, რათა დაიწყოს მეცადინეობა ანსამბლ აკორდში. როგორც ვთქვით, პატარა ნენე, ხო? ნენე ქვია. გაიზარდა დიდი გოგო. ახლა მშობლებს გავესაუბრებით. სოციალური ცენტრი გაიგე, თუ საიდან გაიგე ამ ანსამბლის არსებობა? ჩვენ მე დავიგე პირადად ფეისბუქის საშუალებით, დავუკავშირდი, გავესაუბრე ხალხთან და მომეწონა პირობებიც. თუ გინახავთ ვიდეოები ამ ანსამბლის სოციალური ცენტრიდან, ალბათ და ძალიან მომეწონა კლიპებიც, ვიდეოებიც, კონცერტებიც. ნენეს უსურებ წარმატებებს, აბა ჩვენიც მოკლედ მომავალს რომ მოვალთ გადასაღებად უკვე ლამაზი სიმღერები უნდა მიმღერა. გაიზარდა დიდი გოგო. მადლობა წარმატებით. მოგესალმებით. ინოცავ პირველ რიგში სასაუბროს დაწყებას. მადლობა. როგორც ვთქვით, პირველად ხართ თქვენ დღეს მოგზაურები. ჩვენი გადაცემა არის ოქროს ტალანტები YouTube არქივს. რუსთაველები ბრძანდებით? დიახ, რუსთაველები ვართ. დიდი ხანია ვიცი ამ ანსამბლის შესახებ და რა თქმა უნდა, ხა გაკითხვითაც ყველამ რო აქო და ასე შემდეგ მინდა რომ კარგად გილას მომეყანა. რავი, აქ მუსიკის სურვილი, ნიჭი, დიახ, კი და გადავწყვიტეთ რომ მოსულიყავით და ნახოთ აბა რა სიზავს. წარმატებებს გისურვოთ, აბა წარმატებებს. მადლობა. წარმატებებს. მადლობა უთხარიდე. მოგესალმებით, ეს არის YouTube არქი, ახალი ტელევიზია, გადაცემა ოქროს ტალანტები. სოციალური ქსელიდან შევიტყვეთ, ნუ ჯერჯერობით პირველი გამოცდილება არის და ნახავთ, შევხედავთ. სმენა აქვს ნიშნული რა თქმა უნდა. სმენა აქვს, ღერა უყვარს. წარმატებებს გისურვებთ, ბარბარე. მადლობა. კარგი, დიდი მადლობა. ძვირფასო მაყურებელო, ჩვენი შემდეგი რესპონდენტი გახლავთ ანსამბლ აკორდის ქორეოგრაფი, პერსპექტიული ახალგაზრდა ნიკე ბაგაშვილი. მოგესალმები ნიკე. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ სასწავლო წლის დაწყება. მადლობა. ისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებებს. მე ვნახე თქვენი კონცერტი, ვიდეოები თუ როგორ შესანიშნავად ცეკვავენ ბავშვები. მე მინდა მაყურებელს გავაცნო, სადაც ვიმყოფებით, ეს არის საბალეტო სტუდია, რომელიც გაიხსნა წელს. დიახ, საბალეტო სტუდია ერთი ციდა. მე 2 წელია უკვე ქორეოგრაფი ვარ და აქამდე ვასწავლიდი საკონცერტო ცეკვებს და გადავწყვიტეთ რომ წელს დავიწყოთ უკვე ბალეტის სწავლა ბავშვებისთვის, რადგან აუცილებელია რომ ბავშვმა პატარა ასაკიდანვე დაიწყოს უკვე აქტიური ცხოვრება, ასე რომ ვთქვა და განვითარდეს. რას უსურვებთ ბავშვებს? ბავშვებს უსურვებ რომ არ დაკარგონ შემართება და ყოველთვის გახარებულ სახეებით მოვიდეს სტუდიაში. დიდი მადლობა, წარმატებები თქვენ ანსამბლ აკორდში, რა თქმა უნდა, წარმატებები ბავშვები. დიდი მადლობა. გაგაცნოთ ახლა ანსამბლის პატარა წევრს. მოდი აბა გითხოთ რა ქვია. სახელი რა ქვია, მამიკო? ნიკოლოზი. ნიკოლოზი, აა რა სახელი? რამდენი წლის ხარ ნიკოლოზი? 6. 6-ის?
რამდენი წელია რა გადიხარ? 2 წელი. 2 წელია. მოგწონს ანსამბლი? კარგი ვიქნებ, მინდა წარმატებები და ბევრი წარმატებები გიქონდეთ. ახლა კი გაგაცნობთ 8 წლის გურამის. როგორ ახარ გურა? კარგად. იხარია სასწავლო წელს დაწყება? რამდენი წელია რა გადიხარ ანსამბლში? 3. მოგწონთ დიანა მასწავლებელი, კარგად გასწავლის? კარგი, დიდი მადლობა, წარმატებები გიშურეთ, აბა. გულები წარმატებები შეე. როგორც მოგახსენეთ, გაიხსნა საბალეტო სტუდია ანსამ აკორდთან არსებული და აქ არიან პატარები 2-დან 4 წლამდე როგორც გითხრეს, რომელთაც ასწავლის ახალგაზრდა პედაგოგი ნიკე ბაგაშვილი. აგერ ნახეთ რა საყვარლები არიან ჩვენი პატარები. რა ქვია სახელი? მარიამი. რამდენი წლის ხარ მარია? 3? აბა ხელით მაჩვენე რამდენია 3? წარმატებებს გისურვებ მარიამ, რა საყვარელია ნახე. ძვირფასი ახლა კი გავესაუბრებით ანსამ ნაკორდის მენეჯერს ბატონ ალექსანდრე კოპალიანს. მოგესალმებით პირველ რიგში. მინდა მოგილოცოთ სასწავლო წლის დაწყება და მინდა უთხრა მაყურებელს რომ ეს გახლავთ ანსამბლის მენეჯერი და მას დიდი პასუხისმგებლობა აკისრია. მაგვარებს საორგანიზაციო საქმეებს თავად დანდება მუსიკოსი და მინდა ორივე სიტყვით მოგახსენო რა გეგმები გაქვთ ალექსანდრე. გეგმები როგორც ყოველთვის სოლო კონცერტზე შესაძლოა ყოველთვის ერთი ნომრით წავიდგენ და შეიძლება დუეტშიც რაღაცა გეგმა მედადიკომ ასე ვთქვათ უხეშად დავდოთ. ძალიან საციამოვნო წელს კონცერტი. წელს კონცერტზე მოვისმინე ალექსანდრეს დაკრული სოლო გიტარა და ნუ რა შესანიშნავად შეასრულა პროფესიონალი ბრძანდება. ალბათ კლიპების გადაღებასაც აპირებთ ხო? რა თქმა უნდა. ძალიან საციამოვნო ყოველთვის კლიპით ვასრულებთ ანსამბლის სასწავლო წელს. ძალიან სასიამოვნოა, ასე რომ დაველოდოთ მოვლენებს და ინკოგნიტო დავდოთ დანარჩენი. ძალიან დიდ სიუპირებს გვიზადებს ანსამბლი აკორდი. დიანა და ჩვენი ალექსანდრე, დიდი მადლობა, ურმას მადლობა. წარმატებული წელი ქონოდა. გვენ დასწრება. ძვირფასო მაყურებელო, ახლა კი გავესაუბრებით ანსამბლ აკორდის ხელმძღვანელს ნიკო გუგუაშვილს. მოგესალმებით დიანა, რომ დაგებით. მადლობ, ძალიან ბედნიერად ვართ, განსაკუთრებით რაღაც. ძალიან სასიამოვნოა, მინდა პირველ რიგში მოგილოცოთ სასწავლო წლის დაწყება. მაგეთები და ფასში შეიძლება მოდი. ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, იმიტომ რომ 28 წელი დავიწყეთ ჩვენ უკვე ფაქტიურად დღეიდანვე. ძალიან მხიარული იყო, ძალიან ფერადი იყო ჩვენი გახსნის ცერემონიალი, ასე ვთქვათ. ბავშვები არიან ძალიან ნიჭიერები, ძალიან კარგები, ახალი თაობა, ვინც მივიდეთ, რა თქმა უნდა, ძველებიც დაგვიბრუნდნენ. გეგმები ძალიან ბევრია, იმიტომ რომ საერთოდ ხელოვნება და შემოქმედება არის უკიდეგანო, არაჩარჩოში ჩასმული, უზღვავი. ჩვენ გვაქვს უამრავი გეგმა, კონცერტები, კლიპები, გასტროლები, ახალი რეპერტუარი, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, ვიმოდოთ, ჩვენ არაჩვეულებრივ მშობლებთან ერთად თავარი იყოს შვიდობა, რომ გვექნება განსაკუთრებულად კარგი და ნაყოფიერი წელიწადი. რუსთავში ერთ-ერთი გამორჩეული ანსამბლია, მინდა ვთქვა, როგორც ვიცი, წელს დაარსდა საბალეტო სტუდია. საბალეტო სტუდია, ბეიბი სტუდია, რომელიც მოიცავს 2-დან 6 წლამდე პატაწინების აღზრდას. ეს ძალიან დიდ განვითარებას აძლევს მათ
იმიტომ რომ ეს ისეთი ასაკი, როცა უკვე ხდება პატარა პიროვნებების ჩამოყალიბება და ჩვენ გვინდა რომ ამაში ჩვენი გარკვეული წვლილი შევიტანოთ. ძალიან დიდი მოთხოვნა არის, მოვიდნენ ძალიან ბევრი პატარები და ნახოთ რა გამოდის. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის და მე მინდა ვთქვა ჩვენი გადაცემა იცით ჩვენ მომაყურებელმა რომ არის ახალი დაარსებული ოქროს ტალანტები და ვეცდები თქვენი მოსწავლეები, ნიჭიერი ბავშვები, ნიუციო ჩემთან და ეს ამას უკვე ინკოგნიტო დავწერთ, რა თქმა უნდა. წარმატებებს უსურვებ თქვენს გადაცემას. დასაწყისში ძალიან მნიშვნელოვანია კეთილი სურვილების გაგზავნა, რაღაც ახლის წამოწყება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაც უფრო ბევრი ადამიანი ჩაერთვება ხელოვნების პროპაგანდაში, მით უმეტეს ახალგაზრდების პროპაგანდაში, მით უფრო კულტურული იქნება მომავალი თაობის ასე თქვა ზრდა და წარმატებებს გისურვებ. წარმატებული სასწავლო წელი ქონოდეთ და რა თქმა უნდა კიდევ შეგაკეთებ. აუცილებლად ჩვენი კარი მუდამ ღია არის ყველა ჩვენი გულშემატკივრისთვის და ამისთვის პირიქით ძალიან დიდი მადლობა აქეთ რომ გვენდეთ და მოხვედით და ღირსად ჩაგთვალეთ. ჩვენ ეს მადლობა ეს გახდათ ანსამბლ აკორდის ხელმძღვანელი დიკო გოგუაშვილი.